ore rana eri a chiamare. O zero, patara o zero. Ეს ტერიტორია აეროპორტის მიმდებარე ტერიტორია და აქ ცხოვრობენ აი აქეთ დევნილების ბინა. გააკეთეს კანალიზაცია, იქ კანალიზაცია ყველაფერი თავიანთი ისა, აქედან ამოდის და გადის ქუჩაში. დაუბერავს ნიავი, აი იწამლებიან ბავშვები, ძალიან ცუდი მდგომარეობაა. როდის გაუკეთეს ეს კანალიზაცია დევნილებს? ეს შარშან ზაფხულს, ხო? შარშან ზაფხულს და ვინ გააკეთა ეს კანალიზაცია? ეს არ ვიცი ახლა ვინ გააკეთა. როცა აკეთებდნენ, ამონტაჟებდნენ, მაშინაც წინამდგები ვიყავით. და თქვენ რომ თქვენი პრობლემა არ იქნებაო. ეს ვინ გითხრათ? შენებლების დროს იქ ვინ რა იცი ვინ იყო უფრო. მაგისმერე მიმართეთ ვინმე ეს პრობლემით? ყველა მიწის გამგეობამაც, გუბერნიამაც მოგვარდებაო, ყველაფერი იქნებაო და რა ვიცი. ჯერ არ ხედა ვარაფერს. ის დღემში არ ნახე ასეთი მატლები, რაღაც ამ სისხო იყო, რაღაც ქუჩაში მიდიოდნენ, პირდაპირ ასფალტზე გადიოდნენ, ვერ ერთელა მატლები იყო. ახლა ყველას ძროხები, მოსახლეობის ძროხები იქ არიან. სწყალს ვამენ, ის წყალი, ის მერე ის რძე ხო არ ისნევა ბავშვებს ხო წამლავს. ბატები ყველა იქ არიან. ახლა იმას რომ დაკლავს ადამიანთა რომ შეჭამს მაგის ხო ხო დაიწამლება. დასახლება დევნილების. გაუკეთეს კანალიზაცია და წამოიყვანეს აქეთ, აგერ, აქ არის გზა. გასასვლელი ხალხის, მანქანის, ყველაფრის, საქონლის, რა ვიცი, როგორ გითხარ. რომელ წუთში გაიარო ისეთი სუნია არ გასვა არ შეიძლება. კანალიზაცია თუ არის თქვენთან ოჯახებიდან გაყვანილი? არა, ჩვენთან არა. ჩვენ ყველა ჩვენი კანალიზაცია ეზოებში გო. ან თვითნებურად გათხრილი. ჩვენი კანალიზაცია აქ არა შემოერთებული. ჩვენთან ამ პრობლემაზე არავინ არა მოსული. ჩვენ რო დავინახავთ და გავიგებ ვიღაც მოვიდა სტუმარიო გავრგივართ ყველგან. ეგე ვინმე გვიშველოს. მაგრამ ჯერჯერობით არავინ არა ჩვენ მაგრამ. წყალკანალისთვის გვაქვს ჩვენ ეს მიწითება მიცემული და წყალკანალმა უნდა უზრუნველყოს აღნიშნული პრობლემის მოგვარება. და რამდენი ხანია რაც გადაეცით ეს ინფორმაცია? Ну ეს ამ დღეებში გადავედი. სავარაუდოდ როდისთვის ფიქრობთ რომ მოგვარდება ეს პრობლემა? ან გადავამოწერთ, არ ვიცი, სავარაუდოდ რა იქ მოგვარებადი, ადვილად მოგვარებადი პრობლემა რო იყოს ამ დღეს მოგვარებული ექნებოდა, თეთრობა არის სახალ პრობლემები და მე არ ვიცი ქაური სიტუაცია, მე ვიცი ზოგადად. თეორიულად ვიცი რომ იქ რა ხდება, თორემ პრაქტიკულად იქ რა ხდება, როგორი მილებია და რაღაცები ასე არა ვარ. ეს წერემი ჩემთან ჩემამდე არ მოსმოძიო, ჩემთან პირველად ასწრებს ამათ ამბენ. არ ინფორმირებული არ ხარ? არანაირად.